გამარჯობა. დღეს მინდა განახოთ ძალიან საინტერესო ვარჯიში, რომელიც ეხება შტანგის ამოწევას. ზაფხულში უკვე ჩვენ განვიხილეთ თვითონ ამოწევა როგორ კეთება ეს ვარჯიში. და კიდე როგორ გამოუმჯობესო ჩვენ შედეგი ამოწევაში მაგალითად. ხოლო დღეს მინდა ერთ-ერთი ვარჯიში ამოწევის სტილის განვიხილო. ეს არის ამოწევა მაღლიდან, რომელიც ზოგადად ფიტნესში გადმოსული არის პაუერლიფტინგიდან და აგრეთვე განმოსული არის ბერძნულ რომაულ ჭიდაობიდან. პაუერლიფტინგში ჩვენ ამ ვარჯიშს ვიყენებთ იმისათვის, რომ შტანგა ადვილად მოხსნათ პამოსტიდან, ხოლო კლასიკურ ჭიდაობაში ჩვენ ამ ვარჯიშს ვიყენებთ იმისათვის, რომ ჩვენ შემდეგ შეძლოთ ადვილად შედარებით გაგვიალტიდეს პარტერში მუშაობა და ჭიდაობის დროს მეტოქის პარტერიდან დაძვრაში გვეხმარება აღნიშნული ვარჯიში. აი მე ახლა გავაკეთებ ამას და გაჩვენებ თუ როგორ კეთება ეს სწორად ტექნიკურად აღნიშნული მოძრაობა, რომელიც ხდება პაუერლიფტინგში დამხმარე მოძრაობად იმისთვის, რომ ჩვენ შტანგა ადვილად მოხსნათ პამოსტიდან. აი დგებით ესე მაღალ ფიცარზე და ჩვეულებრივად ვაკეთებთ ამოწევას. ესე წელი გვაქვს სწორად, ჩავდივართ ესე ფეხში, ესე წელი სწორად თავის ზემოთ, თვალები გვაქვს ზემოთ კიდევ, მიხედებით ზემოთ და ესე მოგვაქვს და სწორდებით. აი ნახეთ, ფეხი არის მოხრილი, ესე მოხრილი გვაქვს, ჩავდივართ ფეხში, წელი გვაქვს სწორად და ესე ვწევთ. ეს ვარჯიში, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან კარგად გამოადგება ბერძნულ რომაულ სტილს მოჭიდავეს, ვინაიდან გააძლიერებს პარტერიდან კაცის წამოყვანას. აქ არის გართულებული ვერსია ამოწევის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ ჩვენ ამ ფიცარს მოვაშორებთ, რა თქმა უნდა, მაშინ უფრო ადვილი იქნება ამის ამოწევა. საერთოდ კიდე არის ესეთი, ესე ვთქვათ, ხრიკი, ეშმაკობა, რომ ჩვენ საერთოდ ვის ვარჯიშობ ფიტნესს, გვიხდება ის ვარჯიშები, რომელიც ძნელად სრულდება. ანუ როდესაც პატარა წონა ჩვენ გვიჭირს, ხო, ეს ვარჯიშები სწორედ გვაძლიერებს და ეს ვარჯიში ჩვენ ღვთის უფრო ძლიერს. ანუ თუ რო გავწიო ახლა ეს ფიცანაკი, რა თქმა უნდა, უფრო მეც და უშველებელ წონებს ამოვწევ. თუმცა ფიცანაკზე როცა ჩვენ ვდგებით, რა თქმა უნდა, ნაკლებ წონას ვაკეთებთ ვიდრე ფიცანაკის გარეშე. და სწორედ რომ ავიღოთ ჩვენ აი ძალისმიერი ფიტნესის მიმართულება, გვიხდება ის ვარჯიში, სადაც ჩვენ გვიჭირს, ესე ვთქვათ, ვარჯიშის გაკეთება. თუმცა წონები უნდა შევარჩიოთ სწორად. მოდი მე კიდევ ერთხელ შევასრულებ ამ მოწევას წონას. აი ესე ვგებით ფეხები, რა თქმა უნდა, გვაქვს სწორად, შეგვიძლია ესე ცოტა ცერები, ცერებს მიცეთ, ესე ვთქვათ, გვერდული მიმართულება. ესე ჩავდივართ ფეხში, შეგვიძლია ჩვენ, რა თქმა უნდა, აი ესე ოდნა მოხაროთ ფეხი და წინ გადავიდეთ და ესეც გავაკეთოთ. თუმცა ძალიან ტრავმას აშიშია ამოწევა მაღლიდან ესეც სტილში გავაკეთოთ და ჯობია რომ ფეხში ჩავიდე და ფეხი ძალიან წამოურიხოთ ეს შტანგა. აი ესე ჩავდივართ ფეხში, ზემოთ ვიხედებით, ესე ხსნით. 1 2 და 3. ანუ ჩემო მეგობრებო, შეხედეთ, მაგალითად შეგვიძლია მარტო ღერძისაც გავაკეთოთ აღნიშნული მოძრაობა. ერთით აღვიხი ფაგერ ღერც, აი ესე სრულდება, აი ესე თქებით და მოგვაქვს ესე შტანგა. აი ესე საკმაოდ, რა ვიცი, ძალიან კარგი ვარჯიშია და შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ვარჯიში. მოგვაძლიერებს
რა თქმა უნდა, წელის მიდამოებშიც ფეხებსაც კარგად აძლიერებს და აქ დატვირთვა ესე ვთქვათ full body workout. თილიანი სხეულის ვარჯიშის დატვირთვა აქვს. ყველაფერი მუშაობს ამ ვარჯიშის დროს. რა თქმა უნდა, მეტ ნაკლებად ყველაფერია ჩართული. ჩვენი ამოცანაა, რომ წონა შევარჩიოთ სწორად, რომ ტრავმა არ მივიღოთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, ვისაც ჩემი წარმატება ხარია სამსონო ასპარეზზე, სპორტულ ასპარეზზე, ბიცეპსში, პაუერლიფტინგში, სპრინტში, დავითიც, ფეხბურთში, კალათბურთში. ხო და იმის თამიდა, რომ აუცილებლად შემდეგ ვარჯიშს კიდევ წარმოგიდგენთ, ეს იქნება პრესის ვარჯიში.